აგრესია გინება დანები მარიხუანა ვანდალიზმი ბათუმში ათეულობით ნიღბიანი საზოგადოებრივ წესრიგს არღვევდა შემთხვევა 27-28 მაისს გვიან ღამით მოხდა ამის შესახებ ხაზლოვეც მოქალაქემ ანონიმურად აცნობა და ფაქტის ამსახველი ვიდეო მასალა მოგვაწოდა კადრებიდან ირკვევა რომ ნიღბიანი პირები ქუჩებში ჯგუფურად გადაადგილდებიან არღვევან საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების წესებს და საჯაროდ ეწევიან მარიხუანას ამის ინტროს მე ჩავწერ ძალიან და მოდი Now gang. Now gang. Uban seva seba chemi ramsi chemi slang. Perfumi sekti skoti chemshi bicho arwar gang. Chuan khvalar kinas tundats muchavs khvabi konda bang. Dan zema chishveli var qiri bicho rao gang. Rao gang. Rao. Rao gang. Rao. Chamet bibishi arame nirchevs president. Chuan vitsit qnaven mere klamen khvala president. Ar vitsli sakhal sigi ve uban shvidzinev. Metrex ro davtser ubani amatebs adlibebs. Ubani gamikebs da ovnis garet amchemqles. An damapase panda tsikve mqvdi amchemqles. Shemteri chaushvida rato khar eset iqle. Memtersats ar ushvda ar vapase partset mens. Nashabtan ar mekheba stresit qbilad vidzinev. Man tunda tomilkhini miqvarts qbilad ვიცინებთ მე გამომყევი როგორც მოგექცევი ვიცი მე და მე ვარ წმინდა რა წმინდა სიტყვაზე ფიცი მე და მე ვარ мама უბან სევა სება ჩემი სლენგ ის შეასრულებს როცა ჩამოვუწერ შენი შვნებს თავზე ხელს მოუსვამ და ვიცი მუდამ პატივცემს მე ორი სახე მაქვს აგზას ავობნებ ყველა მენს ორკესტრა ჩემი სექტა ჩემი იგრძნობ ინსტრუმენტს დორე მი ფა სო მე რე мама ვეღარ იღვიძებს ახლები მყავსო მაგრამ მხოლოდ ხედავ ფუსის მე აი ეს მამას თუ ვერ მეძახი შენ და მეძახე ფლექს ვიცი მამის დაძახება შენთვის არის ექსტრა თავიდან რო დავიბადე ნახე სითესლე ხმე იყო მშვიდი მაგრამ ხმები რატო გვესმის ფო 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 ხმები რატო გვესმის Hey!